37-ში სამი ძმა დედაჩემის, სამი ბიძა გადასახლებული იყო 37-ში. ესე იგი მაგათი უმცროსი ძმა მოხდა საზღვარგარეთ. Да мере უკვე ეს რევოლუცია რომ მოხდა და რაღაცა უკვე ჩამოსვლა აღარ შეიძლებოდა. Руминетში იყო იქ მიიღო განათლება. Гахта капитани, гемис капитани და 37-ში გემი მოადგა თურმე აქა ბათუმში, ბათუმს. Да გემი რომ მოადგებოდა პირველი უნდა შემოწმებინა გემი ექიმს. Да იქ იმის სპორტის ექიმი რომ ავიდა თურმე და რომ შეამოწმა და ეს საბუთები რომ შეამოწმა ნახა რომ გრიგორი ვასილევიჩ გოგენია ჩამოვიდა გემიდან და ამ ჩემს ბიძას უფროს ბიძას ეუბნება რომ შენო იციო რომ შენ რო ლაპარაკობო რო ძმაო დაკარგული არისო და არ ვიცით არაფერიო აი ნახეო იქნება ძმა არის შენიო გრიგორი ვასილევიჩ გოგენია აღმოჩნდა მართლა ძმა და ბიზაჩემმა აცნობა ბებიაჩემსა იმას რომ აი გამოჩნდა ჩვენი ძმა ისა და ბებიაჩემმა უთხრა თურმე ცოცხალი ხო არიო ხო ხედავ რა პერიოდი არისო გეხვეწები არავითარ შემთხვევაში არავითარი ურთიერთობა თქვენს აუცილებლად რაღაცა შეგეხებავ მაგრამ ამან იმაში ქალაკომში აქ ქალაკომი იყო მაშინ ბათუმში და მივიდა და განაცხადა რომ აი ესა ძმასთან მინდა ურთიერთობა და თქვენი ნებართვითო და დამსწრე ვიღაცა გამოყვენ ახლა და იმათ თან დასწრებით ძმები შეხვდნენ ერთმანეთს არაფერი აბსოლუტურად გარდა იმისა რომ ერთი პატარა ყუთი შოკოლადი და რაღაცა სასმელები იყვნენ თურმე ეს გადასცა ამათ თან დასწრებით და ესა რა ქვია ჩამოიყვანა ბებიაჩემი და ჩემი შუათანა ბიძა გავიდა რამოდენიმე ხანი ეს ბიძაჩემი უკვე ჩავიდა უკვე გაბრუნდა ეს გემი და ერთი თვე არ გასულა რომ ფოჩი იყო ბიზაჩემი იქ შავი და ხრული მანქანა ჩააჟინენ ბიზაჩემი და აქ ეს ჩემი ბიძა და დაულუქენ ბინა ყველაფერი აბსოლუტურად და გადაასახლენ ისე რომ ბესპირიტისკი ბესპირედაჩი არაფერის უფლება არ ქონდა ოჯახს ისე აბსოლუტურად არის სამი ძმა, ესე იგი გაქრა. Да. მე აი რაღაცა 52 წელში 1952-ში რო იყო უკვე გამართლებები და რაღაცა გამართლდა ეს ჩემი ბიძაჩემები, ის ბიძა თურმე წასულა ამერიკაში და ფერმერად იყო ფერმერი. მაგრამ სოცხალი არცერთი არის და ჩემმა ქალიშვილმა აღმოაჩინა სადღაც იყო გამოქვეყნებული სია და იმათ შორის ბიზაჩემები რომელ წელიწად გარდაიცვალნენ და აი ის შუათანა ბიზა რო იყო იმას სამითვის ყველაზე უმცროსი ტყუპები ყავდა ორი და სამითვის ბიჭი დარჩა ისე გადაასახლენ და შვილები არ უნახია და აი ესე მოკლედ დიდი დაღი დაგვასვა მოკლედ დიდი დაღი ამიტომ მამაჩემი შეეძლო მაგალითად თანამდებობაზე რაღაცაზე რომ იგი მაგრამ ყოველთვის იმის იმაში იყო შიში რომ აი ცოლის ძმები გადასახლებულები და ამიტომ სულ ყველაფერს ყველაფერს სამუშაოზე თანახმა იყო, ოღონდაც შვილებს არ გაკარებოდა ეს 37 წელის ამბები და მოკლედ ძალიან დიდი ტრაგედია გამოვიარეთ 37 წელის გამო.